დილა მშვიდობის, როგორ ხართ ჩემო სიხარულებო? მოგესალმებით ყველას, რამდენი ხანია ვემზადები. ჩემი ფენსავაცხელი რაღაც სახლიდან რაღაცები ვისწავლე და აი რამდენი ხანია მაქვს გოგოებო და თითქოს ეხლა უფრო ვისწავლე როგორ უნდა გამოვიყენო. ანუ ვისაც გააქვთ ესეთი ფენსავარცხელი და ვისაც არ გაქვთ სქელი თმა, მეორე სიჩქარეზე არ დააყენოთ. ერთიც შველის. უბრალოდ პირველზე უფრო ძალიან ფაქტიურად აი ოდნავ თბილი ნიავი მოდის რა პირველზე როცა გაგდა, საერთოდ არ დაგიწვავს თმა ასე. ცოტა შეგიძლია უფრო დიდხანს დაამუშაო თმა, მაგრამ გირჩევნია დროში ცოტა გეწელება, მაგრამ თმები რო არ დაგიწვავს რა გირჩევნია და რაღაცა ეგრე გავიკეთე და უფრო მომწონს თან, რა ვიცი, აბა უკან არ ვიცი. მე მგონი რომ უკანაც ლამაზად იქნება. ეხლა მივდივარ ბაზარში, მე ჩავიცვი, გავლამაზდი ეს მაიკა ჩავიცვი და შარვალი ეს ახალი შარვალი ჩავიცვი. ეხლა მინდა დე ვიტამინი დავლიო. ბაზარში მივდივარ. თან მათე სკოლაში არის წასაყვანი, ის ნახეთ როგორ არის. კარაქიანი. აი ერთი ლუკმა უნდა შეჭამო სულ რა. ერთი ლუკმა. რაღაც არის ეს კარაქი გამოილია. ღირს კი ამის შემთხვევა, მაგრამ არა უშავთ. შევინახოთ დღეს იქნებ ვიყიდო. ესე. დე ვიტამინს დავლევ, ერთ ლუკმას შევჭამ და წავიდეთ. ნიკას უნდა ვუყიდო ისინი რა ქვია კეტები. იმას ვერ ვიყიდეთ. აა მოიყურებიან რა. ესე. თაფლიც წავიშვათ ცოტა. ავას ვერ ვასწრებ, სანამ დავიბანე, სანამ მაკიაჟი, რა ვიცი, გავუთო. მომივიდა პირველი საათი. ძალიან მინდა შავი პიჯაკი ვიყიდო გოგოებო და შეჯერობით ვერ ყიდურობ. დღეს ავალ უბრალოდ შეიძლება, მაგრამ დღეს უნდა მივიდე ექიმთან. მინდა დღეს მივიდე მამოლოგთან და გეტყვით ყველაფერს, თუ მიმიღო დღეს ხო კარგი, თუ არა და ჩავეწერები. გეტყვით აბა რას მეტყვის, უფრო სწორად ყველაფერი ნათქვამი აქვს. პასუხები მაქვს, წამები უნდა დამაჩინოს. წავედი ახლა, წავედით. აი ესეთი ლამაზად შემხვდა ეს ყვავილები, რომ მომინდა გადამეღო. მოვედით. ამასობაში ჩამოვედით. ძალიან ცხელა გოგოებო, აი ძალიან. მაგრად. მე რო წყალი მომწყდეს, ეს იშვიათია. ისე ცხელა, რომ მომწვავდა. ძალიან გოგოებო, ეხლა უკვე ვფიქრობდი, რომ თხელი კარგად უნდა მეყიდა. აღარაფერი აღარ აღის ისე ცხელა. უნდა გადახვიდე ქოშვებზე. აღარც ფეხსაცმელით უფლის ყიდვა ღირს ჩემი აზრით. ძალიან უცბად დაცხა. უცბად. ნიკას ველოდები მაღაზიაში შევიდა, გამოვიდეს ერთი რა. ხო, ესეთი ამბები. ნოსტეს მაღაზიასთან. მოდი ფისო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანებაო. ფის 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 ფის. აი რა ლამაზი ხარ. მოიცა ჩემო რა ლამაზია. ფის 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 ფის. ფის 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 ფის. მოდი მოგეფერო ფისო. ფის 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 ფის. მოვიარო და მოვედი მოგიყვეთ ახლა ჩემი ავები გოგოებო და თან კიდე შიერი დავდივარ. მე ხარ ჩემ. გიორგი ბატონიც აქ. მე ესარი. მოგესალმებით სუპერად. როგორ ახარ? ისე ვერ გადავიგებ ვიდეოს, რომ აქ გია იყოს და არ შემიჩნიო. ან ვინმე, რა ვიცი, ანიკა. არ შემიძლია. ამიტომ მიესალმე. ექიმთან ვიყავი გოგოებო და კიდე ერთხელ უნდა გაგაფრთხილოთ, ახლა გიასაც მოვუყევი, მამოლოგთან ვიყავი და 40 წლისა ვინც ხართ, აი აუცილებლად წადით ექიმთან. აუცილებლად, იმიტომ რომ ყველაფრის გადადება შეიძლება და ამისი არაო, კიდე ერთხელ მითხრა დღეს. ერთი კრემი დამინიშნა, სულ რა ვიცი, ვერ გაჩვენებთ, იმიტომ ვერ გაჩვენებთ, რომ ის არის. ძალიან ისეთი კრემია, საფრთხილო, ჰორმონია და არ შეიძლება რა ექიმის დანიშნულების გარეშე. და ისე გეტყვით, რომ აუცილებლად მიდით ექიმთან. აუცილებლად, ვისაც დაუშვათ, აი გადადებთ ხოლმე, რომ მოიცა მერე, ან არ მაწუხებს, მერე რა, არც იცის, შეიძლება საერთოდ არ შეგაწუხოს და ესეთი რაღაცა მითხრა, რომ როცა უკვე აღმოვაჩენთ ხოლმეო სამწუხაროთო, ბევრი მოდის ეგეთიო, სამწუხაროდ უკვე გვიანია ხოლმეო. და აი ჩემო გოგოებო, რაღაცნაირად მინდა რომ შეგახსენოთ ეს, თორე რა ვიცი, ფიქრობ, რომ აქცევს ყურადღებას, მაგრამ მაინც შეგახსენოთ. სისაურში ვიყავი, გია, ისეთი კარგი ჩაი ვიყიდე. გვირილა და გულყვითელა არის, ერთად ჩირებით. ეხლა მაგას უმინა, რას უმინა? რა სანამ გითხო? საიდუმლოა. 100 გრამი გირის 18 ლარი. მოდი აბა ერთი უსუნე. როგორი სუნი აქვს? არომატულია, ნაძვის სუნისა. კი, ჩანს, კარგად ჩანს. აი. გულყვითელა, გვირილა, ჩირები აქვს, ცოტა და მომჟავ სუნი აქვს. ესე კილოგრამი არის 180 ლარი? არ ვიცი, რა. ის მინდოდა ბურთები მეკიდა, ხო გითხარით, ბურთებიც აქვთ. რო დაასხავად უღებუწას გია, იშლება და ყვავილი ხდება რა, ჩაია და იცი რა ღირს ეგ? 6 ცალი ღირს 46 ლარი. 6 ბურთულა? ხო, 6 ბურთულა. ერთი ცალი ერთი დალევა? ერთი დალევა, არა. არა, ერთი ოჯახი დალევს რა. რო დააღე. მაგრამ რა გამოდის გია, რა ძალიან ჯვირია ხო? გრამობით არ ვიცი ახლა ეგ, მაგრამ 100 გრამი იქნებოდა, ესეთი პატარა ბურთები არის. დაასხავ და ხდება ყვავილი. და ეს კიდე ყავა ვიყიდე გოგოებო, იცით როგორი, მე უთხარი რომ ყველაზე მსუბუქი რაც გაქვთ მეთქი ის მომეცით. ყველაზე მსუბუქი, იმიტომ რომ გია მაინც და მაინც ძლიერ ყავას ვერ იტანს. მე ვიტან უფრო ძლიერ ყავას, მაგრამ გია ესეთი კაი სუნი აქვს. ეს არის არა, არ დაიჭება. მივდივარ, მოდი ვსუნე ახლა ამასაც ვსუნე. ბრაზილია არის ძალიან მაგარი სუნი აქვს გია. მოგინდება ყავა. ხო? ხო კაია. მე რა მიყვარს იცი? სუნი გიყვარს ყავა. ემო რატო არ ემთხოვ ერთმანეთს? წადი გახედე. გეხოცები. შენ უფრო კარგად იცი რა მდგომარეობაში იქნება ეს ჩვენი დიდი. დამწვარი იქნება. ა? დამწვარი. მთელს დავწყავ. დიდი. ერთ სიტყვით ესე, არ დაიწყება. შეტეული მაქვს. ვიყიდე კიდე მორჩება რე. იტრის მწმილი ესეთი მომეწონებია, ხო ვიყიდეთ მწმილი, რა გემრიელი იყო ბანანი და ყველი იყო ფასტაკლებით და ეს კაცმა იყიდა და ვინახე და 8 ლარი გის რა ფასტაკლებაა ეს, მაგრამ 8 ლარი თუ 9 ლარი. ახლა მოვალ. ავიფიქრე წავ. ესეც ჩემი დაბრაკული თევზი. ეხლა გოგოებო დამოვიდე სიოხ ეყოფა მოჩა საწნაზე გამოცე. საქართველოში გოგოებო წამალი და ექიმი ძალიან ჯვირი ჯდება ერთდროულად თუ გინდა რომ ექიმთანაც წახვიდე და გერში მივეცი 56 ლარი. არა უშავს თავარია, კარგად ვიყვეთ. მაგრამ ესეთ ქვეყანაში სადაც არის გაჭირვება და ძლივს აკოწიწებს ადამიანი, მე ვფიქრობ, რომ ექიმი მაინც უნდა იყოს უფასო. წამალს კარგი ხო რაღაცნაირად იყიდი, მაგრამ შესწვდები, იყიდი, რაღაცას მოიკლებ, მაგრამ აი ექიმი არ უნდა იყოს ფასიანი რა, ჩემი აზრით. 65 ლარი ექიმი. არა, ძალიან ძვირია. წავალთ ახლა და ჩემი ქმარი გემრიელად ნახეთ. როგორი დაბრაწული თევზი მაქვს. ეს თეფში მიტყდება და მენანება, აბზარულია. წყალია ეს. გოგოებო, ყავა არ დამიგევია დღეს და იმიტომ აქ ესეთი თვალები, რაღაცნაირი თვალები მაქვს, აი უსიცოცხლო და საჭმელი ჭამი მეშველა დაღამდა, მაგრამ არა უშავს. მოვასწავლი არ გადავარდი. ესე შევინახოთ ყავა დავიოთ, მე დაგიამე. ეს აქ იყოს ნაყოფის მიკროფონი. ბანანი ერთ ცალი ვერ გოყოფა, იმიტომ რომ იდია ხოლმე რა, ერთი ბანანი. არ არის პატარა. ეს პარტია რაღაც ვერ ყური არა აქვს. და დავლიო ჩემი გემრიელი ყავა. ეს კი ასე უყიდე. ეს არის კეტოგენი. სულ რო ჯდომა უწევს, ხან წელის ტკივა, ხან არ ვიცი რა. პრობლემაზე. მოკლედ. ანჯარა მაგ მთლიანად ღია. ტაფაში როცა წვავ უფრო არ გება სუნი, ვიდრე იქ რო ქვია, ბუმეში. ბუმეში რო წვავ უფრო სუნი გდება ხოლმე. ეხლა გოგოებო. ფული ხო დავხარჯე, არა უშავს. ღმერთი მოგცემს კიდე. ანუ ისიც მინდა ეხლა ავიღო. აბონემენტი დარბაზისა. ხო გახსოვთ რო ვთქვი მე რომ ექიმთან რომ მივარ მეთქი მაშინ ავიღებ. გულს დავიმშვიდებ მეთქი ჯერ მაგ მოქრიებ. აქაც მას ყავა, მაგრამ ეს მინდა. გულს დავიმშვიდებ მეთქი ჯერ მაგ მოქრიებ, რომ ექიმთან ვიყავი და მკურნალობა დავიწყე. ერთადერთი გელი გამომიწერა მარტო ეგ იყავსიო. მეტი არა. ხო და აგვისტოში მეკუთვნის უფასო კვლევა ისევ. ახლა დარბაზის საბოლოოსაც ავიღებ და მორჩა. ისეთი ამ თვეში რაც მქონდა დაგეგმილი იყო ესენი, ექიმი და დარბაზი. არა, ნიკასაც უყიდე თან ისინი მესაცმელი და კეტები აღარ ვიყიდე, ისე მიხარია რომ მოიფიქრა პუმას ბოტასები იყიდა. ლამაზი. სიტყვით, რას კარგი დღე არის ჩემთვის. ძალიან კარგი დღე. მოვაგვარე პრობლემები რაღაც რაღაცეები, რაც მქონდა ამ თვეში. მოსაგვარები. ია. სათებელა მათხოვე. არა, არა. პომადა უნდა წავიშლო, არ დამწევს. კვას პომადა წავიშლო. ეს ჩაი. გავაგემოვნოთ საღამოთი. ოდნავ მომჟავო, დამამშვილებელი ჩაია. გვილის გვირილა, გულყვითელა და ჩირელი აქვს კიდე და ძალიან კარგი გემრიელი სუნი აქვს ძალიან და პიტრაც აქვს. ამას მგონი ცოტა პიტრაც აქვს. ვიცი, მაგრამ სუნი აქვს ოდნავ პიტრისაც. ამოდუღდი ერთი, წამოდუღდი ცოტა ოდნავ მომატებ გაზს. მოდი ერთ. უი აქ მაქვს ბანანი მე გუშინდელი და ესეც გაფუჭდება, წარმოიდგინეთ თქვენი ნიკა მოტეხა და ნახევარი დამითოვა, სულ არ შეჭამა. რახან მეტი არ იყო, ეგეთი ბიჭი მყავს. ნახევარი დატოვა. ჩემთვის. ნიკაზე ვალაპარაკობ ხომ ასე გგონიაო, რომ ასეს უფრო დიდ ყურადღებას უსმენ ნიკასთან. მეგობრობ, ჩვენ ვართ მეგობრები ძალიან კარგი. ძალიან კარგი და ეხლა ჯაშში მიდის და არ ვიცი რა, როგორ უნდა გავძულო, არ ვიცი, ნიკას გარეშე ერთი რამდენი ხანი 8 თვე. არ სახლში მოვა ხოლმე ეგრე. არ იქნება რომ სულ იქ იყოს, მაგრამ თავიდან 2 თვე იქნება კარანტინში. ჯერ არ ვიცით, კომისიაც უნდა გაიაროს და ნახოთ რა და როგორ იქნება. ეხლა ყველაფერზე იმაშვებიანო. პატარა რაღაცაზე ანუ შეუსაბამოა რა, ვიცი არ აწყობთ რა თუ რა ხდება, არ ვიცი. ძალიან ბევრი ასე ვთქვათ არ მიყავთ. უწერენ რომ შეუსაბამოა ჯარისთვის. ბევრს ძალიან. არ ვიცი როგორ იქნება, ნიკა შემთხვევაში ვნახოთ. მზად არის იმისთვისაც რომ წავიდეს თუ რაღაცა, რა თქმა უნდა. არაფერი აღარ გვიხსნის დღეს სამარდებულო სამსახურიდან ჯარისა და ვნახოთ რა იქნება. წავიდეთ და ყავა დავლიოთ. გადმოვინაცვლე აქეთ. მოგოებო ეხლა აბა დავაგემოვნოთ ეს როგორ მომეწონება ბრაზილიური ყავა ეს. ასე მითხრა კონსულტანტმა, ისიც ზეყვარელი გოგოები არიან, პატარები. ნიკას სტოლები, ანუ უფრო პატარები არ ვიცი. ძალიან პატარა გოგოები მუშაობენ. გემრიელია. გემრიელია? ჯერ ვერ გავიგე მე გემო. კევი მაქვს დამაგიტო ხო? აბა კევის მერე ყავის გემოს როგორ გავიგებ. ჩემი ისტორია ხო იცი? კევით რო თან საზამთროს კევია. ეს არ გინდა? ეს გინდა? გუშინდელი. გუშინდელი არ. მაშინ აიღე და მასქენი გაფრინე. კევი. მართლა ვერ ვიგებ? რა გავაკეთო? აბა როგორ გითხრათ? ბანანი შეჭამე რო ცოტა. ვერაფერს ვერ ვიგებ. ახალი შეჭამე კიდაზე. წუხანდელია იყოს. ნიკამ გატეხა და დამიტოვა. ზუგი არ შეჭამა გია ცოტა რო იყო. ერთი რო იყო დატოვა. კევი არის, არ ვიცი. ვერაფერი გავიგე, გემო. გემრიელია ძალიან, ხო? ძალიან გემრიელია და ყველაზე მსუბუქი სისაულში. რაც კი აქვთ გიაგული არ უნდა გიჩქაროს წესით. გიჩქარებს ხოლმე ისე. მე ვაჩვი. გარიქიანი არ მიჩქარებს. თავი გარიქიან ჩუჩქარებსაც ცუდად იყო. მივაჩვიე. უნალექოზე სერიოზული ტახიკარდია მეწებოდა ხოლმე. ხო. ბრაგაბრუგი გაქონდა ხოლმე ბოლოს. ეხლა უნალექოც არ გიჩქარებს. არა, მაგრამ არ ისე ძალიან. შეიძლება ოდნავ ეხლა ყველა საუჩქაროს. აზრი ძალიან მიყვარდა ჩაი. ეხლა ჩაიც აღარ მიყვარს მე. შეიძლება მომწყინდეს. იქნება ხილის ამოგეწონოს ეხლა რო ვიყიდე. თან დამამშვიდებელია, საღამოთი უნდა დალიო. შეიძლება მოგეხმაროს ძილში. აუ, ყვითელა და ის არის. გვირილა. ხო წავუსვი, გერი წავუსვი და გაგია რა გია. ცოტა მტკივა, მაგრამ შვებას ვგრძნობ. გამაყუჩებელიც არის და უნდა გაგიაროს ისიც. წავედი გოგოებო, რა ვერ ვიგებ მაინც ამ ყავის გემოს ხვალ გეტყვით.